უნდა შემოვიდეს ასბაიც ვერ შევა რაც ნიშნავს პასუხებია და რაცა მიკა შემოვიდეს დაჭდეს და მოუსმინე ახ რატო ჭვიტავ ბატონო მიდი არა უნდა შემოვიდეს ეს დაბუტატები
ძალიან უკიდურესად გარდაბული არის პარლამენტში. ვითარება მედია ჩანჩი ხედავთ. დეპუტატები ოპოზიციური პარტიებიდან ითხოვენ, რომ ჟურნალისტას მისცა მაგალ შესაძლებლობა კითხვის დასვის. როგორ ჩანს მარკოს არასა ეს კრიტიკული კითხვის მოსმენა. აფრისპირება არის იკამელია გაყავს დარბაზიდან მე ჩავწავი რა ივუახო ნეტაში არ არის და თამისის ისმის გინაბები გოგი აი რა გამიგია აა დიახ რა კიდე შორი ფოტო ვაკ